COVID პანდემიური შოკების და ინფლაციის ფონზე მსოფლიო მასშტაბით უძრავი ქონება გაძვირდა. ფასი გაზრდილია როგორც სახლების ყიდვაზე, ასევე ქირაობაზეც და ამ ყოველფერს ეკონომისტები ედგვარ საბინეო ბუშტებსაც უწოდებენ. როგორც ირკვევა, არც თუ ცოტა ქალაქი დგას ეგრეთ წოდებული აი ამ გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე ედგვარი ბუშტის გახეთვის ზღვარზე. მას bubble index ეძახიან. Tatia Kakiashvili მიერთება ახლა BMG-ის სტუდიაში, რომელიც პარასკევის დილას სუსტად ისევე შემოეჩვია, როგორც ყველა სხვა დანარჩენ დილას. Tatia, დილომშვიდობისა და თუ შეიძლება გაგვაცანი ის ქალაქები, სადაც ბოლო პერიოდში ეკონომისტების გარკვეულმა ნაწილმა ჩათვალეს, რომ გაზრდილი მოთხოვნის გამო არის ეგრეთ წოდებული გაზრდილი, ეს bubble index-ი, ანუ საბინაო ბუშტების მაღალი საშუალო და დაბალი რისკები არის განსაზღვრული და შესაბამისად არის წარმოდგენილი გისმენთ ყურადღებით. დილომშვიდობისა გიორგი, მივესალმები საქმიან დილას მაყურებელს. ვიდრე კონკრეტული ქალაქების ჩამოთვლას დავიწყებ, მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ გამომარტავ, რომ ტერმინი საბინაო ბუშტები აღნიშნავს დროებით პერიოდებს, რომლებიც უძრავ ქონებაზე მაღალი მოთხოვნით, დაბალი მიწოდებით და გაზრდილი ფასებით ხასიათდება. საბინაო ბუშტების შექმნას კი ყველაზე ხშირად გადაჭარბებული სამშენებლო აქტივობა და დაკრედიტება იწვევს. ახლა რაც შეეხება უძრავი ქონების სექტორში არსებულ სიტუაციას, UBS-ის უძრავი ქონების ბუშტების ინდექსის მონაცემები 25 გლობალურ ქალაქს ერთიანებს და მათ ბუშტების რისკის მიხედვით აფასებს. ამ მონაცემებს თავი ვიზუალ კაპიტალიზმმა მოუყარა და ხედავს მაყურებელი გრაფიკაზე. ირკვევა ამ გრაფიკიდან ის, რომ 2022 წელს უძრავი ქონების ბუშტების რეიტინგში 9 ქალაქი იყო კლასიფიცირებული როგორც უკიდურესი რისკის მქონე. ეს ქალაქებია: ტორონტო, ფრანკფურტი, ციურიხი, მიუნხენი, ჰონგ-კონგი, ვანკუვერი, ამსტერდამი და თელავივი, აგრეთვე ტოკიოც. რეიტინგის სათავეში კანადის უდიდესი ქალაქი გვხვდება, რადგან უკვე რამდენიმე წელია ტორონტოში უძრავი ქონების ფასები სტაბილურად მზარდია. სწორედ ამ მიზეზით ასახელებენ ანალიტიკოსები მას საბინაო ბუშტის ყველაზე მაღალ რისკის მქონედ 2.24-მდე ნიშნულიანი მაჩვენებლით. ბუშტების ინდექსის შედარებით დაბალი 1.70 ფულ აქვს კანადის კიდევ ერთ ქალაქს ვანკუვერს და როგორც ტორონტოს, ისე ვანკუვერის შემთხვევაში უძრავ ქონებაზე ფასების ამგვარ მატება ცხოვრების მაღალ ხარისხს და აყვავებულ ტექნოლოგიურ ინდუსტრიას უკავშირებენ. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამერიკის არც ერთი ქალაქი არ დასახელებულა ყველაზე ექსტრემალური ბუშტების რისკის მქონედ, თუმცა ირკვევა ისიც, რომ წითელ ზღვართან ყველაზე ახლოს არის მაიამი, რომელსაც ბუშტების ინდექსში 1.29 მიესედი ქულა ერგო. მაიამის გარდა საბინაო ბუშტების საშუალო რისკის მქონედ კიდევ 11 ქალაქი დასახელდა, მათ შორისაა ლოს-ანჯელესი, სტოკჰოლმი, პარიზი და სიდნეიც. ხოლო დაბალი რისკი მილანს, სან-პაულოს, დუბაის და ვარშავას აქვს. და ბოლოს ირკვევა, რომ ბოლო წლების განმავლობაში საბინაო ბუშტების რისკ ზონაში მყოფ ქალაქებში ბინების შეძენა საშუალოდ 60%-ით გაზრდა, ხოლო დაქირავება 12%-ით. თუმცა ანალიტიკოსების პროგნოზით უძრავ ქონებაზე მუდმივად მზარდი ფასები დიდხანს საბედნიეროდ არ შენარჩუნდება. UBS-ის თანახმად საბინაო ბუშტებზე მაღალი რისკის მქონე ქალაქების უმეტესობაში ბინების ფასების კორექტირება უკვე დაწყებულია.